კომპანია სენტა ქართულ ბაზარზე ბრუნდება. კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათ ბიზნესი ჩამოართვეს, რაშიც ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებს ადანაშაულებენ. მათი განცხადებით, ოთხწლიანი პაუზის შემდეგ ქართულ ბაზარზე დაბრუნებით სამართლიანობა აღდგება. იმპორტი გავუკეთეთ ძირითადად და ამის გარდა საცალო ბაზარზეც ორი ავტოგასამართი სადგურით ჩემოვედით. ეს არის ქალაქ ბათუმში და ქუთაისში. სენტას დაბრუნება ბაზარზე შესაძლებელი გახდა მას შემდეგ, რაც ხელისუფლებამ უზრუნველყო კონკურენტულენიანი გარემოს შექმნა და ალბათ მე ამაყი და გახარებული ვიყავი, როდესაც დარბაზში ვიჯექი და ეს შეფასება მოვისმინე. ძალიან ბევრი ის ბიზნესი, რომელიც გატერორებული იყო ამ წლების განმავლობაში, მათაც ანალოგიური ფინალი ჰქონდეთ, იმიტომ რომ ის ძირითადი მოთხოვნა, რასაც საზოგადოება უყენებს და სამართლიანად ჩვენ ხელისუფლებას რომ აღზრდის სამართლიანობა, ამ შემთხვევაში კომპანია სენტას შემთხვევაში თუ სრულიად განხორციელდა, ალბათ ბევრ სხვა შემთხვევაშიც ანალოგიური უნდა მოხდეს.